მოგესალმებით მაესტრო 24-სა გადაცემა დღის ამბავს უყურებთ მე მისი ერთ-ერთი წამყვანი ანა ლაპიაშვილი ვარ. Ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი ექვსთვიანი მუშაობის საგანგებო მოხსენებას წარადგენს. პრეზენტაციის პარალელურად კი საზოგადოების ნაწილმა ამავე პროექტის 17 მაისის ინციდენტთან დაკავშირებით შემუშავებული დასკვნა აქციით გააპროტესტა. მანიფესტანტების განცხადებით ისინი იმ ცინიზმს აპროტესტებენ, რომელიც მათივე თქმით საკანონმდებლო ორგანომ 17 მაისის მოვლენებთან დაკავშირებული ცრუ ინფორმაციის გავრცელებით გამოავლინა. დასკვნის პროექტში წერია, რომ ადამიანის უფლებათა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტისთვის მიუღებელია ადამიანის ფიზიკური ხელშეუხებლობის ღოები, რასაც ადგილი ჰქონდა 17 მაისს გამართული აქციების დროს. აქციის მონაწილეებს სასტუმრო რედისონთან სიმბოლურად მოქალაქეთა პეტიციის ხელმოწერის ნომრით გამოცხადნენ და პრეტენზიები კონკრეტულად ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მიმართაც გამოხატეს. ეკა ბესელიამ კრიტიკულად განწყობილ საზოგადოებას განუმარტა, რომ ანგარიშის დასკვნა საბოლოო არ არის და ის ჯერ მხოლოდ მუშავდება. რა პრეტენზიები აქვთ პეტიციის ხელმომწერებს საქართველოს პარლამენტთან? LGBT საქართველოს წარმომადგენლობის თავმჯდომარე დავით შუბლაძესთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში. Მასტუმრობისათვის პირველ რიგში კითხავთ, რომ დავაზუსტოთ თქვენს ბრძანდებით ამ პეტიციის ხელმომწერი, რა საპროტესტებდნენ ამ პეტიციით საზოგადოების წარმომადგენლები, რომლებიც მიმართავდნენ პარლამენტის თავმჯდომარეს, პრემიერ-მინისტრს და საქართველოს პრეზიდენტს. რატომ თვლით, რომ ეს პეტიცია არ იქნა გათვალისწინებული პარლამენტის მხრიდან? Პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. დიახ, მე გახლავართ იმ 12-13000 ხელმომწერიდან ერთ-ერთი, რომელიც ასე ვთქვათ გაუგზავნა მიმართო საქართველოს პარლამენტს და კონკრეტულად ადამიანის უფლებათა კომიტეტს, რათა მათ ყურადღება მიექციათ და ასე ვთქვათ სპეციალური კომისია შეექმნათ იმისთვის, რომ ეს დანაშაულები, რომელიც იქნა ჩადენილი 17 მაისს, იქნეს გამოძიებული. ამ პეტიციის გაგზავნა გახდა საჭირო იმიტომ, რომ 17 მაისის შემდეგ დააკავებულია მხოლოდ 6 ადამიანი. თუმცა გამოძიება დასრულებული არ არის. მაგრამ ჩვენ არაფერი არ ვიცით, რა ხდება. Ჩვენ არ ვართ ინფორმირებული, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვარ დაინტერესებული მხარე, მაგრამ ჩვენ არავინ არ გვაწვის ინფორმაციას. თუმცა ინფორმაცია გავრცელდა მხოლოდ 6 ადამიანზე. Თუ არიან დაკავებულები, შეიძლება გავრცელდეს ინფორმაცია. ხო, ანუ შეეძლოთ მოეწოდებინა ჩვენც, მაგრამ არ არის ესეთი რაღაცა. Ამის არგუმენტი არსებობს, რომ ისინი გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე არასაჯეროებენ ინფორმაციას. თქვენ ხართ თუ არა მხარე, როდესაც დავა მიმდინარეობს, ან წინააღმდეგ არის იმ 6 ადამიანის წინააღმდეგ არის სამართალწარმოება დაწყებული, რამდენადაც ინფორმაცია არსებობს? Მოდი დავაკონკრეტოთ, ჩვენ კონკრეტული პიროვნების სახელგვარებს არ ვითხოვთ, რომ გასაჯაროვდეს. Ჩვენ ვითხოვთ იმას, რომ გავიგოთ, რა სტადიაშია საქმე. Mă gândi, tia asta interesează cum care, vari, mi-tor, cum mai este acție și meți mi-e monatile oba, meți mă madga ziani, deși să mă miset, mă una vițode, asta cu ce mă devreb, să rad greși canonii rogor, asta cu mă ulis. Ce o lebru interese, ne bis mi-e, s-a dat mozron, ne-a dat mi-e suna interese, de s-a vit are baris, am și-mi tohoiș. Ca să gebi roar să gamuțe interese, ca să gebi, mă gram, mi se dă să vă ambob. Ce în arbit hot, da să hăldeți concretul în pire. Când aveți pretenții să canonizeze organul, stăneți în task unis proiect și să puteți oza romelit, cine gama cu care nebulia de mei suplebate de acțiuni comitate și mhridan. Mei s-a zucat o ebasă să-ți cavați în opta, când aveți agechit haut, chide o trăm, în urmă, o smeur în care este aromat geneli. În task unis națiil, task unis proiect și națiil, romelit, cine gama cu care nebulia parlament și mhridan, romelit și sahni și nulia. Fizicul ihel și ohebloba, erter timp zilte de fundamentul plebate gania, romelit, ola, adamia, scaacnia, sexualul, umțiresobis, aromat genis, fizicul ihel, opet, armot, genis, are sexualul, ცირესობის უფლების დარღვას, არამედ ადამიანის ძირითადი უფლების ხელყოფას სექსუალური ორიენტაციის ნიშნით. შესაბამისად, ამ უფლების უზრუნველყოფასთან დაკავშირებით არ შეიძლება არსებობდეს განსხვავებული აზრი. ადამიანის უფლებათა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტისთვის მიუღებელია ადამიანის ფიზიკური ხელშეუხებლობის დარღვევები, რასაც ადგილი ჰქონდა 17 მაისს გამართული აქციების დროს. ამასთანავე კომიტეტი ხაზს უსვამს, რომ მითითებულ უფლებებთან ერთად დაუშვებელია ასევე რომელიმე ნიშნით ადამიანის სხვა კონსტიტუციური უფლებისა და თავისუფლების ხელყოფა დემოკრატიულ საზოგადოებაში. Ფაქტია, რომ ამ აქედან გამომდინარე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი აღნიშნავს, რომ დაირღვა ადამიანების უფლება განურჩევლად არ ქონდა მნიშვნელობა საზოგადოების რომელ ნაწილს წარმოადგენდნენ ისინი უმცირესობას, უმრავლესობას თუ კონკრეტულ თქვათ რამდენიმე ადამიანს. Რატომ გაქვთ პრეტენზია მაშინ ამ დასკვნასთან? Რა არის ის დეტალი, რა არის ის ნაწილი ამ დასკვნის პროექტის, რომელიც თქვენთვის აღმოჩნდა მიუღებელი და ცინიკური? Ალბათ კარგი იქნება თუ სულად გაეცნობიან ამ დოკუმენტს, იმიტომ რომ თქვენ ახლა მოიკითხეთ მხოლოდ მცირე ნაწილი.
თლიანობაში დოკუმენტი, დოკუმენტი შეიცავს საკმაოდ დისკრიმინაციულ ლექსიკას, რაც მაგალითად გამოიხატება იგივე კანონ საკანონმდებლო ენაში შემოვიდა მორალისტური, ასე ვთქვათ, გამონათქვამები, როგორიც არის მაგალითად პროპაგანდაზე, ხო, რას ნიშნავს პროპაგანდა. Მე მგონი ჩვენ ვცხოვრობთ 21 საუკუნის სეკულარისტულ სახელმწიფოში, სადაც მორალზე მაღლა დგას კანონი. Არავის არ უნდა ქონდეს იმის უფლება, რომ თავისი მორალის და შეხედულებების ამებრ დაწეროს და ასე ვთქვათ ინტერპრეტირება მოახდინოს კონკრეტული კანონების. Შეგიძლიათ ნახოთ დასაწყისშივე მეორე თუ მესამე აბზაცი არის ზუსტად ეს პროპაგანდა. Რაც შეხება ამ პროპაგანდას, ასე ვთქვათ, ყბადაღებული თემა არის პროპაგანდა, გეი პროპაგანდა და ასე შემდეგ. უკაცრავად, მაგრამ შავკანიანი ადამიანი რომ გამოვიდეს გარე და ჩემს უფლებებს ლახავენ, გამოვიდეს ტრანსპარენტები დადგეს, ეს იქნება პროპაგანდა? Რას ნიშნავს პროპაგანდა? Ანუ ეს ადამიანი მოითხოვს, რომ ყველა შავკანიანი გავხდეთ? Ანუ ალოგიკური არის მათი განმარტება. Თქვენ კონკრეტულად ამ ლექსიკიდან გამომდინარე გაქვთ პრეტენზიები ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტთან, რომ იქნეს დახვეწილი და შეცვლილი? Რაც შეეხება მთავარ იდეას, ანუ მე მინდა ვიცოდე და საზოგადოებას გავაგებინოთ, შეხვედრა თუ დაინიშნება სავარაუდოდ თვალისთვის, როგორც დღეს იყო ცნობილი, შემოთავაზება იყო, თქვენი პრეტენზიები რა ფორმულირებით იქნება ჩამოყალიბებული და რა ცვლილებებს ითხოვთ? Ჩვენი შეთავაზები, რა თქმა უნდა, იქნება ფორმულირებული, მაგრამ ახლა ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ შევხვდეთ სამუშაო ჯგუფი, ასე ვთქვათ, და შეხვედრის სრული შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა შევხვდებით ადამიანის უფლებათა კომიტეტს, მაგრამ ასეთი არაფერი არ მოხდა რა, არავინ დაკავშირებია. დღეს გედიმონ ფოფხაძე იყო გამოსული. Ის რა არის ეს? ეს არ არის არგუმენტი, იყო გამოსული აქციაზე. Მანამდე, სანამ ამ დოკუმენტს ესენი ადგენდნენ, ძალიან მარტივად შეიძლებოდა ჩვენთან შეხვედრა, ვინც მუშაობთ ამ საკითხებზე. Ისიც გასაგებია, რომ ეს არ არის საბოლოო ვერსია, მაგრამ რომ არ ყოფილიყო ესეთი ხმაური, ეს საბოლოო ვერსიაშიც დარჩებოდა. ამიტომ სწორია და მიზანშეწონილი არის, რომ დღეს სამოქალაქო საზოგადოებამ დააფიქსირა თავისი აზრი, ასევე იმ ადამიანებმა დააფიქსირეს თავისი აზრი, ვინც ხელი მოაწერა და თურმე კომიტეტის თავმჯდომარის განმარტებით ეს ადამიანები შეიძლება არც არსებობდნენ და გაყალბებულიც იყოს. Ამთებაზე აუცილებლად კიდევ ვისაუბრებთ. Კარგი, მაშინ შემდეგში გავხსნით. Ამ ნაწილზე მინდა ვისაუბროთ, რა არის თქვენთვის მიუღებელი, იმიტომ რომ კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ შევა კორექტირებით. Თქვენ ამბობთ, რომ თუ კი არ იქნებოდა ხმაური, მაშინ არ შეიცვლებოდა არაფერი, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის მხოლოდ პროექტი. კონკრეტულად რა პრეტენზიები გაქვთ გარდა პროპაგანდასთან დაკავშირებული ლექსიკისა? Არავინ არ ვიცოდით, რომ ეს იყოს, ასე ვთქვათ, სამუშაო ვარიანტი, ხო? Სანამ არ მივედით რედისონთან და სანამ არ დააფიქსეთ ჩვენი პროტესტი, არავინ არ მოსულა ჩვენთან. Და არავის არ უთქვამს, რომ იცით რა, ჩვენ წერთ ამაზე და იქნება თქვენი აზრიც გავითვალისწინოთ ამაზე. Უნდა გაითვალისწინოთ ნებისმიერი განსხვავებული აზრი. Აქ არ არის ლაპარაკი სრულიად მოსახლეობაზე, აქ არის ლაპარაკი ორი დაინტერესებული მხარე. ერთი არის, ასე ვთქვათ, კონტრაზრი, რომელიც ბარიკადებს აქეთ იყო 17 მაისს და მეორე აზრი, ანუ აიდაჰოს ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის დღეს, ვით, ასე ვთქვათ, უერთდებოდა. Ჩვენი აზრით ისევ და ისევ პირველ რიგში, ესე იგი, არ უნდა იყოს კანონში და საკანონმდებლო ორგანო არ უნდა ხელმძღვანელობდეს მორალისტური პრინციპით, იმიტომ რომ არ შეიძლება საზოგადოებაზე ერთი მორალი ქონდეს, საზოგადოებაში ამდენი წევრიც არის, იმდენნაირი მორალი არსებობს. Რაც შეეხება, ასე ვთქვათ, დანარჩენ პუნქტებს, ის არ ყოვს ასე შეუსავამოში მოდის ჩვენს კონსტიტუციასთან პირველ რიგში, რომელიც არის ჩვენთვის უზენაესი კანონი და შემდეგ უკვე სხვადასხვა ევროპულ კონვენციებთან და გაეროს დეკლარაციებთან. სწორედ ეს არის, რომ უნდა გადახედონ და მოიყვანონ შესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან. თუ ჩვენ გსურს და გვაქვს იმისი, ასე ვთქვათ, წადილი, რომ ვიყოთ 21 საუკუნის დემოკრატიული რესპუბლიკა. კომიტეტი აფასებს ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობას და აღნიშნულია, რომ სამინისტრომ გამოავლინა მაქსიმალური ძალისხმევა და პასუხისმგებლობა, რითიც შესაძლებელი გახდა მოსალოდნელი მსხვერპლის თავიდან აცილება. თქვენ საუბრობდით, რომ ამ აქციის შემდეგაც იყო საფრთხე, რომ ამ აქციის მონაწილეებს თავს დასხმოდნენ და ფიზიკური შევრაცხყოფა მიეყენებინათ. რამდენად იყო ადეკვატური შინაგან საქმეთა სამინისტრო დღევანდელი შეფასებით? არაერთხელ მითქვამს ეს, რომ მე 21 საუკუნეში არ უნდა ვიხდიდე მადლობას იმისთვის, რომ ცოცხალი ვარ. ეს პოლიციის პირდაპირი მოვალეობა. ის რომ თქვა აქციის მონაწილეების უსაფრთხოება იყო უზრუნველყოფილი, ეს გასაგებია. კონსტიტუციაში ისეც გვიწერია, რომ ყველა ადამიანის სიცოცხლე ხელშეუვალია, მაგრამ აქ ლაპარაკი იმაზე, რომ არ მისცეს საშუალება, რომ განეხორციელებინათ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების უფლება. პოლიცია არანაირად არ იყო, ასე ვთქვათ, ოპტიმალურად წარმოდგენილი, რადგანაც საერთოდ შეუიარაღებელი იყო, გულისხმობ არა ცივიარაღს, არამედ მინიმუმ რაც საჭირო არის ასეთი ხალხ ყრილობებისთვის.
იგივეთქვათ ავტობუსები ან გზის ჩახერგვა, იმიტომ რომ როცა ხედავ ამ ხელა მასა მოდი, შენ იფიქრო იმაზე, რომ ეს მასა გადაგივლის. Შესაბამისად ჩვენ მივიღეთ ის, რომ რამდენიმე პოლიციელი არის დასარალებული. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა პოლიციელებს, ვინც გასწია, ასე ვთქვათ, პირნათლად შეასრულა თავის ვალი სამსახურებრივი, ასევე მინდა მინისტრს მოუწოდა, რომ ყოფილიყვნენ კარგად მომზადებულები ესენი, არ დაშავდებოდნენ პოლიციელები და არავის არაფერს არ მოწეხავდნენ. ამავე პროექტში, დასკვნის პროექტში მითითებული არის, რომ და მიმართო არის შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ პრიორიტეტად განისაზღვროს თანამშრომლების სპეციალური მომზადება მითითებულ საკითხებში. ეს მხოლოდ სრულზე იყო თქვენი აზრით დამოკიდებული, თუ მომზადების თქვათ პრობლემა არსებობდა? Zogadat არის იმის პრობლემა, რომ სამართალ დამცავებს აკლიათ, ასე ვთქვათ, უნარები, როგორ მოიქცნენ საჯარო ყრილობების დროს. Ეს არ არის კონკრეტულად, ვთქვათ, LGBT ყრილობაზე ლაპარაკი, აქ არის ლაპარაკი სამოქალაქო თავშეყრაზე. Ჩვენს პოლიციელებს საკმაოდ გაუჭირდათ, ვთქვათ, წინა წლებში იყო გადამეტება ძალის. Წელს ჩვენ დავინახეთ, რომ პირიქით პასიურ მდგომარეობაში აღმოჩნდა პოლიცია და თავდასხმის ობიექტი პირველ რიგში გახდა პოლიცია. Აუცილებელი არის მომზადება და თანამედროვე სტანდარტებთან მოყვანა ჩვენი პოლიციის, რადგანაც მათ ისიერად უნდა მოიმეკონ ისეთი, ასე ვთქვათ, ღონისძიებები, რომლებიც შეაყოვნებს და შეაფერხებს ძალადობას. Რომ ჩვენაც ნახეთ კადრები, ამ ძალადობის შეფერხება ძალიან მარტივად შეიძლებოდა, თუნდაც იმითი, რომ პოლიცია ყოფილიყო მეტად მობილიზებული და მეტი, ასე ვთქვათ, ამუნიცია ქონოდათ. Არ არის საკლაპარაკი ისევ და ისევ ამ რეზინის ხელკეტებზე და არ არის საკლაპარაკი გაზის იარაღზე. Აქ არის ლაპარაკი თუნდაც ცივი წყლის ჭაულზე, რომელიც ამ მასას დააშოშმინებდა. Და პეტიციაზე მინდა კითხოთ, რატომ გახდა საჭირო, რომ დღევანდელ აქციაზე მისულიყავით ნომრებით? Რამდენიმე დღეა სოციალურ ქსელებში მიმდინარეობს კამპანია, რომ ადამიანები საკუთარ ნომერს კიდევ ერთხელ აშიარებენ, აზიარებენ იმ პეტიციაზე ხელის მოწერისას, რომელიც მიმართული იყო სწორედ ხელისუფლების უმაღლეს თანდეობის პირების მიმართ. Ეს ერთგვარი აქცია იყო, ასე ვთქვათ, რაღაც რომელმაც სოციალური ქსელი მოიცვა. Რამ განაპირობა ეს? Ეს განაპირობა ზუსტად ადამიანის უფლებათა კომიტეტზე განკეთებულმა განცხადებამ, როდესაც HQ-ს დადგა იმ 12,000 ადამიანის ხელმოწერის, ასე ვთქვათ, რეალურობა. Ადამიანები გამოვიდნენ ფოტოებით და გააზიარეს უფრო სწორედ ფოტოები და ქვემოთ დააწერეს ნომრები: დიახ, მე ვარსებობ, მე არ ვარ არარეალური ადამიანი. Გადამეტყველებული არის თუ არარეალურად ესეა, რომ მაგალითად რამდენჯერმე არ იყოს ერთ და იგივე ადამიანი დარეგისტრირებული? Ანუ ეჭვის საფუძველი არსებობდა თუ არა პარლამენტისთვის რეალურად? პარლამენტისთვის არ მგონია, რომ ეჭვის საფუძველი ყოფილიყო, იმიტომ რომ გადამოწმებული იყო ეს ინფორმაცია და ისე არ შეიტანდნენ ეს ადამიანები პარლამენტში, ან კომიტეტს ისე არ გადაუგზავნდნენ, თუ არ შეამოწმებდნენ. ბატონ გაბედავას ჰქონდა რაღაცა რეპლიკა, რომ მე ვარ ამ ხელმოწერებშიო. Მინა დავარწმუნო, რომ ის ნამდვილად არ არის ამ ხელმოწერებში. თავიდან, როდესაც იყო სამუშაო პროცესში, ნამდვილად ვიღაცამ იხუმრა და ჩაწერა გიორგი გაბედავა, მაგრამ ეს იყო აღმოფხვრილი და პარლამენტს გადაიგზავნა აბსოლუტურად გაწმენდილი სია ამ ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ხუმრობებისგან. Ვერავის ვერ დაუშლი, რასაც აკეთებენ, ყოველას აქვს გამოხატვის თავისუფლება და თუ გააკეთებენ, უბრალოდ ჩვენი პასუხისმგებლობა არის ის, რომ გავწმინდოთ ეს სია და რეალური სურათი დავანახოთ პარლამენტს. Ამიტომ გამოიწვია ზუსტად ამ, ვთქვათ, ფოტო აქცია. იქნება თუ არა კიდევ ერთი ნაბიჯი რეალური სურათის დანახვის, როგორც თქვენ საუბრობთ, შეხვედრა, რომელსაც გთავაზობთ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი? მიხედავთ იმისა, რომ თქვენთვის არ იყო საკმარისი დღეს გედევან ფოფხაძის გამოსვლა და საჯარო შეთავაზება დისკუსიაზე, შეხვდებით თუ არა მან და გამართება თუ არა დისკუსია ხელახლა და როგორ იქნება თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში? Მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ პოლიტიკოსი და ზოგადად, ვთქვათ, ამ საქმეში მონაწილე ადამიანი, ასე გაკვრით და სიტყვის, ასე ვთქვათ, ჩაგდებით, არ აგვარებენ პრობლემებს. ხდება ოფიციალურ დონეზე საუბარი და ხდება, ასე ვთქვათ, ნორმალურ და სამუშაო გარემოში დალაპარაკება. Და არა ესე, რომ იცი რა, მე აქციაზე გამოვედი და გეუბნებით, რომ წამოვედი. ხვალ ჩვენ შევხვდეთ. Ოფიციალურ დონეზე უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ჩვენი დაკვეთილი. ჩვენ ვუხდით ამ ადამიანებს ხელფასზე, შესაბამისად ის ჩემს ინტერესებს უნდა იცავდეს. ამავე აქციიდან შევიდა რამდენიმე ორგანიზატორი იმ განხილვაზე, რომელიც დღეს მიმდინარეობს რედაქციაში და არიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომლებიც ესწრებოდნენ აქციასაც და ამ წუთებში წინ ყოფებიან. ნინო ლომჯარია, მე მგონი, ამდენად ვიცი, ამ წუთებში წიქ არის და განიხილავენ. ჩვენ არ ვასამ ის ინფორმაცია. Თუმცა ჟურნალისტები ქარიან და ყოველს ადასტურებენ და შესრულები არიან და განიხილავენ, რამდენადაც ვიცი და რამდენადაც მაქვს ინფორმაცია. Აქ პრობლემა არის იმაზე, რომ პოსტ ფაქტუმ მოხდა ადამიანების ჩართვა და არა იმაზე, რომ აი
ესე ვთქვათ, აქცია. ეს პრეტენზია გასაგები, მაგრამ მომავალში ითანამშრომლობთ. მომავალში აუცილებლად, იმიტომ რომ ესეც ვლაპარაკობთ ადამიანის უფლებებზე, არ შეიძლება ლგბტ უფლებები გამოვყოთ ამისგან, იმიტომ რომ ლგბტ უფლებები არის ადამიანის უფლებები. ეს საქართველოში ხდება ისე, რომ საქართველოში და ზოგიერთ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში რომ განცალკევებულია. Nebismir განვითარებულ საზოგადოებაში ეს არის ადამიანის უფლებები და მას არავინ არ განიხილავს ცალკე, ასე ვთქვათ, გეტოთ. Აუცილებელია რომ ადამიანის უფლებათა კომიტეტმა გაამახვილოს ყურადღება ამ შეცდომებზე, რაც იქნება დაშვებული. Რა თქმა უნდა, უშეცდომო არავინ არის, გასაგებია. Ჩვენ ამას ვატიობთ, მაგრამ შემდეგში აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ ის რეკომენდაციები, რომელიც არის საერთაშორისო ხასიათის და ასევე ჩვენ ამ თემაზე მომუშავე ორგანიზაციები, იმიტომ რომ ჩვენ ტყუილა არ ვმუშაობთ. Იმისთვის მუშაობთ, რომ სახელმწიფომ, ასე ვთქვათ, გააკეთოს უკეთესი, შექმნოს უკეთესი მომავალი. Რაც ძალიან ცოტა დრო გჭირდება და თუ გაქვთ თქვენ საბოლოო სიტყვა ამ გადაცემისთვის, სათქმელი იგივე არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ, პარლამენტის კომიტეტის მიმართ, რასაც ვთქვათ, სთხოვდით, რომ გაითვალისწინონ მომავალში, რამდენიმე სიტყვით რომ შევაჯამოთ. Რამდენიმე სიტყვით გამიჭირდება შევაჯამო, მაგრამ ეცდები. ზოგადად ადამიანის უფლება დამცველი თუ არის, ან იწოდებს ასე ვთქვათ, მისთვის არ უნდა არსებობდეს არანაირი ასე ვთქვათ მე იმის უფლებებს ვიცავ, ამის უფლებებს არ დავიცავ. Ეს არანორმალურია, ეს მხოლოდ აქ მესმის მე ესეთი რაღაც. საერთაშორისო დონეზე ესეთ რაღაც სირცხვილია უბრალოდ ამის თქმა. Მინდა მოუწოდო იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვინც მუშაობს ადამიანის უფლებებზე, რომ შემდეგ 17 მაისს გამოვიდნენ და დადგნენ იმ ადამიანების გვერდით, ვინც აპროტესტებს ძალადობას ადამიანების მიმართ მისი განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის გამო ან გენდერული იდენტობის გამო, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ დროში ვცხოვრობთ, ასე ვთქვათ, ისე სწრაფად გვიწევს ამ ყველაფრის ათვისება, რომ აუცილებელია რომ ფეხი აუწოდ. 17 მაისს ასე მინდა მიმართო 17 მაისს კონტრდემონსტრანტებს, რომ ნუ უჯერებენ იმ ადამიანებს, ვინც ცდილობს შეცდომაში შეიყვანოს, რომ ვითომ და გეი აღლუმი. გეი აღლუმი ეს არისო, ეს იყო უბრალოდ ჰომოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე, რომელიც არის გლოვის დღე და არა ტაშპანდურის დღე, როგორც ამას უწოდებენ სხვები. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იღუპება იმის გამო, რომ მას განსხვავებული ორიენტაცია აქვს. მაგალითისთვის იანვრის თვეში პირველ კვარტალში ამ წლის ორი ადამიანი მოკლეს საქართველოში იმის გამო, რომ მას განსხვავებული სექსუალური ორიენტაცია ჰქონდა. ეს გონი არის შემაშფოთებელი ჩვენ საზოგადოებაში, ადამიანს კლავენ მისი ორიენტაციის გამო. Დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა. Ასეთი იყო დღის ამბავი ამ დროისათვის, ჩვენ კიდევ ერთხელ დაგებრუნდებით 19:00-ზე და 5:00-ზე.